მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით, ისევ იმყოფებით Rain GG-ზე, სადაც ჩემი პრომოკოდი გახლავთ Channel LC და ძალიან კაი სიახლე მაქვს დღეს თქვენთვის. ჩემ თავს გავუკეთე ესეთი საჩუქარი, ავაწვი ახალი PC, ამ PC-ს მონაცემებს და ესე რომ ვთქვათ ვიზუალს, სადაც რევერსულად დავდგით ვიდეოკარტა და ჩვენი PC ღირს ძესი ტიში, ანუ ძესი ტიში არ გვინდა, მოდი 10,000 ლარი ვიმეტყველოთ ქართულად. ნახავთ ვიზუალს და დამიწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა FPS რაც შეეხება FPS სტრიმზე გავტესტავ და მე კი გავტესტე უკვე ჩემთვის და კმაყოფილი ვარ, რადგან ამ ვიდეოს წერ და უღრმესი მადლობა IT Works და ირაკლის. არ ვიცი, მოკლედ, აი ძალიან სასწაული გამოვიდა, დედავს ვფიცავარ, აი რო ნახავთ, აი პროსტა დამიწერეთ კომენტარებში, ანუ როგორი არის მაინტერესებს თქვენი აზრიც. ეხლა გადავიდეთ, მოდი თამაშზე. პატარა მონაკვეთი იქნება ვიდეოს რომელიღაცა ნაწილში ჩვენი ედიტორი ბატონი თაზო მუხიგულაშვილი ამ მონაკვეთს მე გადავუღებ კომპიუტერს. ძალიან ლამაზი არის, ეხლა სპეციალურად აგერ გვერდზე მიდევს, ხელს ვადებ, შეიძლება განათებას ოდნავ ხედავდეს, მაგრამ არ ვაჩენ. და გადავიდეთ მოდი თამაშზე. სადაც ჩვენ დღეს გავიტანთ სკინს, იმიტომ რომ ძალიან მინდა სკინის გატანა, რო არ მოგატყუოთ, მაგრამ შეიძლება კრიპტო გავიტანო, ვნახოთ. ჩვენ გვინდა ეხა პირველ რიგში აპგრეიდორში, აქ შევიდეთ 200x ორზე დავსვათ და მარტივად გავიტანოთ 400 კოინი. ესე ხდება? აქ მივყვები პირამიდის მეთოდს, იმიტომ რომ პირამიდა ჩემი არის. აქ ეხა ვუყურე, ხო არ დასვა 200, 300, კი არა, 500 დავდებთ. ეს ცოტა, ვახ, მაიცადეთ. ეს ცოტა სხვანაირი პირამიდაა, მაგრამ გამართლებული არის. ეს მარტივი ბიძასთან წამოვიდა, ეს ჩვენი 1000 კოინი. უკვე გვაქვს 1800, ხო? აქ დავდებთ მერე 100, 5x-ზე ვუჩერებთ, მარცხნივ გადმოვიტანთ და ესეც ჩვენი 500 კოინი. კაი, ეს თავზე გაჭმა იყო უკვე, ქეისებში გადავიდეთ, მოდი. ქეისებში, ბიჭო, აი ვერ დავამუღამე რა ქეისი შეიძლება გახსნა ისეთი, რომ დაგაპროფიტოს. აჰა, ასასინი, სადაც არ დაგვიგდებს ექსკლუზივს საერთოდ და დაგვიგდებს ძღნერ დანას. 300-იანს, მაგრამ ძალიან მინუსშიც არ ვართ, ამის ერთი გახსნაც შეიძლება. აქ ექსკლუზივი რო დააგდოს, უკვე რაღაცა ვაიმე. გემუდარები ფეიდი ან ორი. კარამბიტიც წავა ავტოტრონიკი, გთხოვ. კარამბიტი, ფეიდი, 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 ვაიმე ბათერფლაის. გადადი! გადადი! კენაწვალე ბიჭო! აი გატანა მოიხოდება, ძალიან მარტივად, რევაზიკო გეიმინგი, ეს დავიტოვოთ, მოდი ეს დანა. რატომ მეგონა რომ ჩავიჯვამდი? მოდი ეხა აპგრეიდები გავაკეთოთ. აქ 10x. აქეთ გადმოვიტანოთ. ბიჭო, სხვათა შორის ძალიან ხშირად ამისვამს 10x, რო იცოდეთ, ანუ ეს არარეალური რამე არ გეგონოთ. აქ 800-მდე ვცდი ერთი ორსაც. 20x-ზე რამდენი გამოდის? არა, ეს ძალიან ის არის უკვე, ეს ძალიან შევუდებთ ამას. მარჯვენა ხო არა ვუღო? აქ ეხა დავფიქრდი ცოტა. ამ ბათერფლაის გამაყიდინებენ ვატყობ. აპში გადავიდეთ, 217 ქიჩენი. თუ ჩიქენი არის. ჩიქენია თუ ქიჩენი სწორი? ჩიქ. ძალიან ბევრი არის. მოდი ესე ვქნათ და 200 დავუდოთ მწვანეს. აი ხა თუ რომელიღაცა გაგვივარდა ყარაულის თოფივით. რაღაცა იქნება? არა. მოდი ქეისებში გადავიდეთ ისევ. და გავხსნათ ლობა, რომელიც არასდროს არაფერს არ აგდებს, მაგრამ ეხა დაგვიგდებს დიქს, უყურეთ. სტანდარტია. გაჩერდი შენი დედა შევეცი. ვაიმე. არა ბიჭო! რა თმიდა დიქი? აუ. კაი ხალხო, მაინც დავაპროფიტებ, არ ინერვიულოთ. არ აქ full კონტროლი გვაქვს, იმიტომ რომ აქ 4000 კოინი დანა გავყიდე. ლობას მაინც დავაგდებთ, რო იცოდეთ, ანუ არავის არ შეგეშინდეთ, რომ აქ ჩვენ big dick-ებს დაგვიყრის სულ, იმიტომ რომ ერთი ექსკლუზივი ამოგვაღებინებს მთლიან თანხას. ვაიმე, big dick. გაიხარე ლობა, ლობა nice case, ბრატ. გენაცვალე, კაი ქეისია ძალიან. ჩადი გთხოვ, ჩადი ექსკლუზივზე, ოპა. გეხვეწები Golden AK დააგდე, რომ ამოვიღოთ ჩვენი მაყუთი. აქ რეები დევს პროსტა ლობაში. აუ, რა ცუდი რაღაცეები დევს, ბიჭო, აქ რა უნდა დამიგდოს რა. აი, ეს რა არის, მეღადავები ძმა. აუ, შიქ ხო არა აქვს ამას, ძმა, ესე თუ უნდა ყაროს, რა მნიშვნელობა აქვს, Big Dick-ს გავხსნი თუ არა, მაიცადე? გეხვეწები. გთხოვ, Dragon Lore, ან Holy, Vice-ები, Doppler Ruby, ყველაფერი ჩამოვთვალე. არა, გვეკაიფება ეს კეისი მაგრადთან. აი, ერთ ცალი გავხსნით. და პროფიტში არ გაგვიყვანა ექსკლუზივმა. წარმოიდგინეთ რა ძღრენი ქეისია, გააჯვილობა რა. კაი, აქ ეხა მე ვიცი რასაც გავხსნი. აქ ძალიან დიდი გემბლინგი მიდის უკვე. აქ უნდა გამაჩეროთ ხოლმე ვინმე, მაგრამ აქ შეგვიძლია ესეთი რაღაც ვქნათ, აქ შეგვიძლია 1494 მიუთითოთ ორ x-ზე და მარცხენა მხარე მიუთითოთ და ეს გავხატოთ 3000 coin-ი ძალიან მარტივად. 300, 300 ეს. ერთხელ ხო გამივარდება რა, აი რაღაც ვიდეოში ხო შეიძლება გამივარდეს ცოტა ადამიანი. ეხა გავაფრენ ხალხო. 6000 მაქვს. კაი, მაიცადე, უნდა გავჩერდე. რაღაცაზე უნდა გავჩერდეთ, რომ გატანა განვახორციელოთ. რაღაცაზე უნდა გავჩერდეთ. აუ, ამ кейსის გახსნა. მაინც დემო დავატრიალოთ პროსტო. აი, პროსტო დემო მაინტერესებს რას დააგდებს რა და მერე შეიძლება დავაგდო. კაი, ეს დემო რო დაგვიგდა, ჩავიჯვამდით. კაი, მეორე დემო დავატრიალოთ. აი, ეს დაგვემართებოდა ეხა და აი სიტყვაზე რომ აი რაღაცა ამ ჩალიჩებინა და რაღაც დემო დამეტრიალებინა რა იქნებოდა. არა, აქ ჩავიჯვამთ. კიდე კაი არ გავხსენი. კაი, მოდი მაშინ რა გავხსნათ, იცი? Only Gems-ი გავხსნათ ერთი ცალი. ამის მუღამი მაქვს, ვიცი რომ ეხა ექსკლუზივს არ დააგდებს ეს 10 მილიონი წელი, მაგრამ ეს პროფიტია? ნუ ძალიან დიდ მინუსში არ ვართ. აქ შეიძლება ექსკლუზივი გააგდოს. გთხოვ, აი ბიჭო, ესე უნდა მიხმარო. ერთი ექსკლუზივი აქ რო დააგდოს, იმენა გატანაა ძმა. კაი, გასაგები არის აქ რაც ხდება უკვე, მოდი გავეჯმევინოთ ამას ერთიც დავატრიალოთ. ბიჭო, აი მაგიტო არ ღირს ძვირი არ. რა ღირს ეს? რა ღირს? პიცასთან მოდი! მაგრამ სტატრეკი როა, გავყიდოთ, მოდი და გადავცვალოთ. ხო შეგვიძლია გადავცვალა აქ ვიზდრავი, CSS კოინებად შეგვიძლია ყიდვა. კი ბატონო, 10000 დავიტოვოთ. არ იცით რა, პატარა ბიჭები ხართ. კატოვისი, აქ შანსი რამდენი პროცენტი არის? 0.25. კაი. პროსტა რა რაძი კაიფა გავხსნათ რა ჩვენი რა მიდის. ბიჭო თუ გავღორდე და არა. არა. მოდი აგერ ვითამაშოთ 100. იქნება აგვწიოს ცოტა. არა, ეს ძალიან გაღორება იქნებოდა ეხა რომ ის გამეგზელებინა. თან უნდა არ გავჩერდებოდი უეჭველი. კაი, ეს არ დასვა, წითელი მაინც დასვა შეჩემ. შავი დასვა ვაფშე, იმენა ამოგვისვა ძმა. კაი, აპგრეიდ ორ შევიდეთ აქ. 50 coin-ი 20x დავაი. ეს ზოგადად საიტის მეპატრონესაც არ დაუგდია რო იცოდეს ეს 20x ამ კუშზე, მაგრამ იყოს რა. 10000 coins დაიტოვებს რევაზიკო გეიმინგი. ვაიმე? აბა, აა, იასნია. მოსახვევში გაგვიჩერა რა. ხდება ხოლმე, ხდება ხოლმე. ვაიმე ხალხო, მე მგონი ეს არის. აა, მეპატრონეს არა, მაგრამ რევაზიკო გეიმინგმა დააგდო აქ ეს ნახუი. აქ 200 შეგვიძლია 5x-ზე გავურისკოთ ჩვეულებრივად, სადაც დავსვამთ ამასაც. გეხვეწები, გთხოვ, შეპროჭო შენ. კაი, ეხა მე ვიცი რას ვიზამთ, მაინც ერთი 200-იც დაუტრიალოთ, აქეთ გადმოვწიოთ სწორს და მაინც მიმშვიდ, ეხა მიმშვიდ, აქ იმენა ფულ. ვაიმე. ვაიმე 600 ქათამზე. მიდი აბა ქათამჩიკ. ფულ კონტროლი გვაქვს, 10000 coin-ი გვაქვს, ვიდგებთ. ფულ კონტროლ ქათამჩიკ. ქათამ. ჩაიჯო ქათამმა. დაურიჯობ და. ხალხო, მოკლედ ჩემი პრომოკოდი გახლავთ Channel LC, ბოზებს ვესვრი, აქ მაიცადე. აქ რაღაც კვერცხები მაქვს ძმა, მაიცადე აქ ეს რო დავატრიალო 1000-იანი. ოპა. აქ ექსკლუზივი შეიძლება დააგდოს? ნუ კვერცხებმა გვიმტყუნა ცოტა. მაგრამ ივენთზე გადავიდეთ, მოდი ეხა ჩვენ. ივენთი. ოპ. ოპ. მე რამდენი დღე არის დღეს, რო დავაქლეიმოთ. ოპ. ეს ბათლ პასია ჩათვალეთ რა, შეგიძლიათ გახსნათ და აქ ტიკეტს დაგვიგდებს, 10 ცალი ტიკეტი გათამაშებაში და აი. გათამაშებაშიც მე მოვიგებ ძმა, რა აზრი აქვს. აი პროსტა რა აზრი აქვს მითხრათ, გათამაშება ჩემი არის ვაფშე 12 საათში არის შემდეგი. რეისებზე რა ხდება, შაფლებზე რა ხდება. 6 საათი დარჩა, 10000 coin თამაშდება და აი. ხალხო, პრომოკოდი არის Channel LC, უღრმესი მადლობა ვინც უყურებდით. ქეისი იმედია მოგეწონათ, კომენტარებში დამიწერეთ, გაკოცეთ, მოგეფერეთ და შემდეგ შეხვედრამდე.